საპრეცედენტო სკანდალი სასამართლო სისტემაში. 1 მილიონი ლარი ქთამი სახელმწიფო ბიუჯეტიდან მოსამართლე ნაზღაიძეს, რომელმაც რუსთავი ორის საქმეზე ხელისუფლების სასარგებლო უკანონო გადაწყვეტილება გამოიტანა. თბილისის მერია დახარჯა 1 მილიონი ლარი მხოლოდ და მხოლოდ ვიწრო პარტიული ბიზნესთვის რუსთავი ორზე თავისუფალი სიტყვა ჩაერჩა. Процедурები სრულდაცვით იქნა გადაწყვეტილება მიღებული. საქმე გვაქვს პირდაპირ კორუფციულ გარიგებასთან. მოვითხოვ. იუსტიციის საბჭოსგან შეუწყდას უფლებამოსილება კორუმპირებულ მოსამართლე ნაზღაიძეს. ნატან ნაზღაიძის ოჯახისთვის გადაცემული 1 მილიონის საქმის გამოძიებას ოპოზიცია პროკურატურას თხოვს. ხელით ნაკერი შეკოწიწებული კორუფციული საქმე ვალდებულია პროკურატურამ გამოიძიოთ. ეხლა არმანია დაკითხვაზე უნდა იჯდეს. იურისტები კი ამბობენ, რომ ასეთი სკანდალის ფონზე სააპელაციო სასამართლო ვალდებულია რუსთავი ორის საქმე თავიდან განიხილოს. ეს ფაქტი ასევე კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ყველა გადაწყვეტილებას, რომელიც მოსამართლე ნაზღაიძეს აქვს მიღებული. მოსამართლის შესახებ სკანდალური დოკუმენტების გამოქვეყნების გადაფარვას ხელისუფლება გაყალბებული ფარული ჩანაწერების ახალი სერიით ცდილობს. ეს არის მოწყალო მონტაჟი. არის თუ არა ივანიშვილის გუნდის მიზანი ნიკა გვარამიას დაჭერა და რუსთავი ორის ნეიტრალიზაცია. გამოძიების საგანია, ჩვენ ყველა ველოდებით საბოლოო დაიდოს დასკვნები. რამდენიც არ უნდა ეცადოთ, მეგობრებო, ჩემი კორუფციაში გასვლა არ გამოვა. ხელისუფლება თავს ეტყვის ეს სიტყვის თავისუფლებას და მის რეალურად ბოლო ფორპოსტს რუსთავი ორს. შტურმი მედიაზე, მთავარი თემა დღეს არჩევანში. Რა ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელზე? თუ სამეურვეო საბჭო ახალი დირექტორის გეგმას დაამტკიცებს, არხზე ერთი წლით ყველა გადაცემა შეჩერდება საინფორმაციო გამოშვების გარდა. ჩვენ დროებით ვაჩერებთ გადაცემებს, სადღა დიდი ხნით არ გაჩერდეს მაუწყებელი. დახურვა და შეჩერება არავითარი განსხვავება არ არის ამ ზნებს შორის. რა ბედი ეწევა საზოგადოებრივი მაუწყებლის ასობით თანამშრომელს და ემუქრება თუ არა მათ სამსახურის გარეშე დარჩენა? გადაცემების შეჩერებას ალბათ სავარაუდოდ მოყვება ამ გადაცემის ყველა თანამშრომლის დათხოვა. საუბარი ადამიანების ბედზე და ძალიან ბევრი თემა არის კარგად გასაწვდელი. იწყება თუ არა საზოგადოებრივ მაუწყებელზე დიდი წმენდა და ტელევიზიიდან არასასურველი ჟურნალისტების ჩამოცილება. მე დარწმუნებული ვარ, ეხლა თუ გაჩერდა ის, ვერასოდეს ვეღარ დაბრუნდება ეთერში. გადამწყვეტი ბრძოლა თავისუფალი სიტყვის გადასარჩენად. დღეს საზოგადოება, ჟურნალისტები, პოლიტიკოსები და არასამთავრობო სექტორი ყველა ერთად ვიკრიბებით აქ, რუსთავი ორზე, არჩევანში.